მიშას ესიაშვილი ჩავგვერთობა ახლა გვეტყვის ბოლო სტატისტიკა ეკონომიკური პარამეტრების როგორია და შემდეგ გავაგრძელოთ ამ თემას საუბარი მიშა გისმენთ. დავიწყოთ მთლიანი შიდა პროდუქტით. მშპ-ს ზრდის ტემპი წელს შარშანდელთან შედარებით დაახლოებით 4-ჯერ დაეცა და 3 თვის მონაცემებით 1.7% შეადგინა. როცა 2012-ში იგივე მაჩვენებელი 6.7%-ის ნიშნულზე იყო. ეკონომიკური აქტივობის შენელება სადასტურებს დღეგეს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის შემცირებას. კერძოდ იანვარში ზრდა 4.4% იყო, თუმცა უკვე მარტში როგორც ხედავთ 3.3%-იანი კლება დაფიქსირდა. ასევე შემცირებულია სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებით 3 თვის განმავლობაში 1.6%-ით. შარშადელ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, თუმცა უნდა ითქვას, რომ ამის კომპენსირება ხარჯვითი ნაწილის შემცირებით მოხდა, კერძოდ ხარჯების კლება უფრო მეტი იყო 6%. ეს ერთის მხრივ კარგია თანხების ეფექტურად გამოყენების კუთხით, თუმცა იმავდროულად ეკონომიკისთვის სახელმწიფოს მხრიდან ნაკლებ სტიმულირებას ნიშნავს. ბიუჯეტის კონსოლიდირებას და გაზრდილ სოციალურ ხარჯებს მიიჩნევენ მთავარ გამოწვევად ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრშიც. 2013 წელს ვფიქრობთ, რომ მთავრობას მოუწევს ბიუჯეტის კონსოლიდაციისკენ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა და ვფიქრობთ ასევე, რომ ეს გაზრდილი სოციალური ვალდებულებების ასე ვთქვათ, ვალდებულებებისთვის გამკლავება საკმაოდ გაუძნელდება მთავრობას. თუ 2014 წლის ბიუჯეტს მაინც ხელისუფლება არ მოარგებს, ასე ვთქვათ, თავის დაპირებებს ქვეყნის რეალურ ფინანსურ, ასე ვთქვათ, რესურსებს, ვფიქრობთ, რომ ეს კრიზის კიდევ უფრო გააღრმავებს. ბატონ კახას დაუბრუნდები, ჩვენ ვხედავთ, რომ ნეგატიური პროცესები, რომელიც 6-7 თვის წინ თქვა დაიწყო, იჩინა თავი, გრძელდება პარამეტრების კლების მხრივ, მაგრამ აი როდესაც ჩვენ მთავრობას გნებავთ პარლამენტში შევთავაზეთ, რომ ესაუბრავთ გადალახვის გზებზე, თქვა რუსეთთან ეკონომიკური ინტეგრაციის თქვის მხრივ, ყველა უצება თქვენს, რომ ჩვენ სათქმელი ამაზე არაფერი გვაქვს. თქვენი აზრით, სტრატეგია არ აქვს ჩამოყალიბებული მთავრობას, საით უნდა წავიდეს ქვეყანა, რა პრიორიტეტები აერჩიოს, თუ უბრალოდ ეხლა არაფერი არ ხდება? ჩემი აზრით, მას აქვს პრიორიტეტები არჩეული, უბრალოდ ეს არასწორი პრიორიტეტებია. ანუ ის კარგად ჟღერს შეიძლება, მაგრამ ეკონომიკური შინაარსი ან არ აქვს, ან კონტრპროდუქტული ეკონომიკური შინაარსი აქვს. და შედეგით სახეზეა, ეს არავით არის კავშირში არ არის, რომ არჩევნების შემდეგ ხდება ადაპტაცია და რაღაც, ეს არის ტყუილი. არჩევნების შემდეგ უნდა რა არის ის მცდარი, რასაც თქვენ ბზანებთ, რომ მცდარი პრიორიტეტები აქვს? დიახ, მოგახსენებთ. სტარი არის ესეთი, როგორ ვთქვათ, გადაჭარბულად პატერნალისტული მოდელი მემარცხენე, რომელიც იყო არჩეული რიტორიკის გარდა რეალურ მოქმედებებშიც, რაც ქმნის ძალიან დიდ პრობლემას ბიზნესში, რომ ან მიხვდეს როგორ იქნება მომავალი, ხო? ეს საკანონმდებლო აქტები, რომელიც უკვე მიღებული ან იქნება მიღებული პარლამენტში მალე, ამის პირდაპირ დადასტურება, თუნდაც იგივე შრომის კოდექსი აიღოთ, რომელშიც, როგორც აღმოჩნდა, მთავრობაშიც კი არ არის 101-ანობა. თუმცა ის შრომის კოდექსიც არ ქმნიდა ხა მნიშვნელოვნად სამუშაო ადგილებს. არა, შრომის კოდექსი არ ქმნიდა კი არა, შრომის კოდექსი არ უშლიდა სამუშაო ადგილების შექმნას, არ უშლიდა. და ეს შრომის კოდექსი შეუშლის სამუშაო ადგილების შექმნას. შრომის კოდექსი, რომელიც სამუშაო ადგილებს შექმნის, ეგეთი არ არსებობს ბუნებაში, ეგ შეუძლებელია, ხო? ხელს შეუწყობს კი ბატონო. არა, შეიძლება შეუშალოს ან არ შეუშალოს ხელი. და ეხლა იყო, რომელიც არ უშლიდა, ეხლა არის, რომელიც შეუშლის. ეს არის იმდან მარტო, ესე იგი, ნებისმიერი ეკონომისტი ევროპიდან თუ ამერიკიდან საშუალო ან უფრო მაღალი დონეზე ჩამოიყვანო საქართველოში და კითხოთ, აი ესე არის კანონმდებლობა და ჩვენ აკეთებთ ესეთ კანონმდებლობას. სამუშაო ადგილებს რა მოუვა, გაიზნება თუ შემცირდება? გეტყვით, ანუ ეს კი არის, რომ უმრავლესობა გეტყვით, რომ ასე, ყველა გეტყვით, მხოლოდ ერთ პასუხს, რომ ეს გამოიწვევს სამუშაო ადგილების შემცირებას. როგორც ასე უკვე მთავრობის წევრებს გამოთქვამენ უკვე ამ ბოლო დროს, კი გაიჟღერა. არა, ეს ხარ მიხვდეთ იმისა, რომ მე ბევრი დისკუსია მქონდა ბატონ გიორგი მარგულაშვილთან და აგრარული უნივერსიტეტთან დაკავშირებით, ზოგადად მის ბევრი დიას არ ვხვები, აქ მინდა 100%-დან მხარი დაუჭირო იმას, რაც მან თქვა და კეთილი. მაშინ აი ბოლოს კითხავთ, რომ თქვენი აზრით რა არის დაუყოვნებლივ გასაკეთებელი? შეიზღუდოს ეს სოციალური პროგრამები? არა, ეს რომელი სოციალური პროგრამებზე ლაპარაკობთ ახლა? ეს ვთქვათ, მასობრივი ჯანდაცვა და ასე შემდეგ. მასობრივი ჯანდაცვა, ეს ხო ტყუილი, არავითარი მასობრივი ჯანდაცვა არ არსებობს. არსებობს მასობრივი, განცხადებული მასობრივი ჯანდაცვა, თორე რეალურად იქ ადამიანს თუ პრობლემა შეექმნა, მას მის მდგომარეობა არაფერს განსხვავდება იმისაგან, რაც იყო ერთი წლის წინ. არაფერს განსხვავდება, უბრალოდ ასე რამდენიმე ლარით
უფრო იაფი გამოვიდეს. თემას ჩვენ გადაცემაში მოგვიანებით უფრო ცოტა შევეხებით, მაგრამ აი მაშინ რა გესახებათ რა უნდა გაკეთოთ? საქართველოსში არსებობდა გარკვეული ეკონომიკური კანონმდებლობა და არსებობდა რომელსაც ჰქონდა ცხადი ხარვეზები და შეიძლება ამ ხარვეზების გამოსწორება არსებობდა ამ კანონმდებლობის გამოყენების პრობლემები ზოგიერთ შემთხვევაში და ამას ახაც შეიძლება გამოსწორება და მთავრობა წავიდა უბრალოდ არსებული ეკონომიკური კანონმდებლობის სრული დემონტაჟის გზით, ანუ კონტრრეფორმის გზით წავიდა, ხო? Ну, ай, ესეთი სფერო, რომელიც ახლა არავითარ კავშირს არ აქვს. მაგალითად, მოახსენეთ, რომ ის არ არის კავშირში არავითარ სოციალურ ვალდებულებებთან, ხო? საქართველოში იყო გარკვეული მოწყობა ისეთი ძალიან ვიწრო სფეროსი და პატარა სფეროსი, როგორიც არის ფასიანთა ხალხების ბაზარი, ხო? ეს ხო არ ეხება სოციალურ ვალდებულებებს, ეს არ ეხება უშუალოდ დღესვე რაღაც დასახმებას და რაღაც. ეს არის ისეთი ხანგრძლივადიანი და ერთი საკმაოდ პატარა სექტორი საქართველოში, ისე როგორც ბევრ განვითარებულ ქვეყნებში ძალიან პატარა სექტორია. უბრალოდ აიღეს და ძველი კანონი 2000 წელს დაწერილი კანონი აღადგინეს ახლა ძალაში. აი მაგალითი იმისა და კიდევ უფრო გააუარეს ეს ზოგიერთი მისი მუხლი. ხო, აი ეს ხო არ არის დაკავშირებული დაპირებებთან, ეს ხო არის დაკავშირებული იმასთან, რომ ხოლმე სოფლის მეურნეობა როგორც ჩვენ მოწყობილი, ეს არის უბრალოდ რევანშისტული ესეთი კონტრრეფორმისტული მოძრაობა, რომ მოდი ეხლა ეს კანონმდებლობა მოვსპოთ და ახალი კანონმდებლობა კი არ შევხნათ, ან უკეთესი ძველი კანონმდებლობა დავაბრუნოთ, ხო? და საკმარისი იქნება თქვა აი ესეთი განწყობა პროცესები შეჩერდეს, რომ თქვა ეკონომიკა დაუბრუნდეს? არა, ეს არა, სამწუხაროდ ეს საკმარისი არ იქნება, იმიტომ რომ ეს ჰისტერეზის ეფექტი, ანუ რაც უფრო შორს წამოვედით რაღაც მდგომარეობიდან, იქ დაბრუნება კიდევ უფრო ძვირი დაგვიჯდება. პროპორციულად კი არაპროპორციულად ძვირი დაგვიჯდება. ამიტომ გასაგებია, რომ აქ საჭირო იქნება ძალიან კაფიო სიგნალები, კაფიო მოქმედებები მთავრობისა და მაშინ შეიძლება ჩვენ იმედი ვქონდეს, რომ ეს პოზიტიური მოძრაობა, რომელიც საქართველოს ჰქონდა და მინდა გითხრათ, რომ საქართველო ბოლო 10 წლის განმავლობაში იყო მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყანა, ანუ 20-ში შედიოდა ნამდვილად, რო კიდევ აი ამ 20-ში დავბრუნდეთ, თუნდაც ერთ წელს დაგვიანებთ. და ბოლოს კითხოთ, აი ახალ რეფორმებზე რახან ჩამოვარდ, მიმდინარე რეფორმებზე რახან ჩამოვარდა საუბარი, ანტიმონოპოლური ძალის ხმევა, თქვათ იგეგმება რაღაც კანონზე მიდის მუშაობა, ამ ხრივაც მიგაჩნიათ გააქტიურება მთავრობის ნეგატიურად არ არის საჭირო, თქვათ? ხო, იმიტომ რომ ხო გავგებარია რეალური შინაარსი, ან ვიც აიკითხა ეს კანონპროექტი მაგალითად, ხო, მას ძალიან ბევრი კითხვის შენ გაუჩნდება და თან ეს არის საუბარი, რომ მონოპოლიებმა შეჭამეს და რაღაც მონოპოლიები ეს არის. ხო, რა თქმა უნდა, აი მაგალითად არის მონოპოლია ესა და ეს. და ეს ამ კანონს რომ მივიღებს, ესა მონოპოლიას ასე და ასე მოულის, ხო? და ეს უნდა იყოს სერიოზული განხილვისაგან და არა რაღაც ეს ლოზუნგების და ანუ სატელევიზიო გადაცემაში ერთი კაცის გამოსვლა და ყვირილი რომ ჩვენ დავანგრებ და რაღაც აღარ იქნება და ყველაფერი სხვა იქნება, ეს არ უშველის. მაგას უშველის რეალური ღრმა პროფესიული გამათი, რომელიც ასევე საჯარო უნდა იყოს ცხადია. და ეს არ მოხდა, რომ უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ალბათ და მინდა აუცილებლად აღვნიშნო. წინა ხელისუფლებას, რომლის გარკვეულ პერიოდში მე მისი ნაწილი ვიყავი, ხშირად აბრალებდნენ, რომ რეფორმა ტარდება რაღაც სწრაფად, კონსულტაციების გარეშე, უცბად, მოულოდნელად და ასე შემდეგ. და მე ხანდახან მართლა ფიქრობდი, რომ შეიძლება უფრო ნელა ჩატარება. რასაც ეხლა ვხედავ ამ კონტრრეფორმებს, ამ რევანშისტულ რეფორმებს, ესენი ტარდება კიდევ უფრო ბევრად უფრო სწრაფად, ანუ ასე სწრაფად, რომ ისე სწრაფად, რომ ხშირად არც ბაზის მონაწილეებმა არ იციან, რომ ეს მზადდება. თუნდაც ჯანდაცვის ნაწილია, რომ ჯანდაცვაში რამდენიმე წელი მინდა დისკუსია მთავრობის შიგნით და მე რამდენიმე წელი მათ შორის შეცდომების დაშვებით იყო ეს რეფორმა და აქ ამას დაჭერდა 2 თვე. ორთვეში მიღებული გადაწყვეტილება, როგორი იქნება ეს გაკეთებული, ყოველგვარი ღრმა მსჯელობის გარეშე. კეთილი. და სხვა სფეროებში, ძირითადად თუნდაც ფასიან ხელდებში, იგივე სოფლის მეურნეობის დაკავშირებულ საკითხებში, ანუ ყველაფერი ეს კეთდება ყისიერად, რაც დაპირებული იყო ეს ხრივ და ყოველგვარი ღრმა გააზრების გარეშე. ეს ძალიან საშიში. ნაკლები აჩქარება და ნაკლები რევანშიზმი, ეს არის თქვენი რეცეპტი ამ ეტაპზე ზოგადად. მე ვიფიქროთ, მე ვიმოქმედებ. მადლობთ თქვენი ანალიზით.